თბილისი საფესტივალო ქალაქად 23 სექტემბრიდან 24 ოქტომბრის ჩათვლით გადაიქცევა, რაც ნიშნავს იმას, რომ თეატრალური ფესტივალის რიგით მე-11 სეზონი სტარტს იღებს. წლევანდელი წელი გამორჩეული იქნება პროგრამების სიმრავლითა და ღირებულებებით. თეატრალურ ფესტივალს ახალი მიმართულება Art Market-ი დაემატა. ასევე ბრიტანული სეზონის ფარგლებში საერთაშორისო ფესტივალზე 5 სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი. მათ შორის მზის სინათლეზე გამოჩნდება პირველი კოპროდუქცია ბრიტანეთის საბჭოსთან ერთად, რომელიც ღია ცისქვეშ დაგეგმილი პროგრამის ფარგლებშია. მე-11 სეზონზე პროგრამაში წარმოდგენილი იქნება 15 სპექტაკლი ბრიტანეთიდან, გერმანიიდან, შვეიცარიიდან და კიდევ სხვა ქვეყნებიდან. Უკვე მე-11 ტარდება თეატრალური ფესტივალი, წელს უფრო მასშტაბურია, ვიდრე წინა წლებში, იმიტომ რომ დაემატა არტბაზრობა და მხოლოდ არტბაზრობის ფარგლებში ჩამოდის 75 ადამიანი, დამატებით კიდე 200-მდე სტუმარს ველოდებით და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია ქალაქისთვის. წლიდან წლამდე, ესე ვთქვა, ტურიზმის მიმართულებით იზრდება რაოდენობა ვიზიტორების თეატრალური ფესტივალის ფარგლებში და რა თქმა უნდა, წარმოდგენილი იქნება როგორც ქართული, ასევე ცხოვრის შოუკეისები და თეატრალური ფესტივალის ფარგლებში ასევე დაემატა რამდენიმე ქუჩის წარმოდგენა, მათ შორის თბილისობის ფარგლებში მოარე. გამორჩეული იმითია, რომ ჩვენ რაღაცნაირად შევცვალეთ ესეთი ვექტორი ოდნავ მაინც რამდენადაც შესაძლებელი იყო და წავედით თანამედროვე ტექნოლოგიებისკენ და ყველაფრისკენ იქითკენ, რა ჯერ კიდევ არ არის ცნობილი, ან ვთქვათ, არ არის ჯერ კიდე პოპულარული თბილისში. ეს არის ძალიან კარგი, ძალიან თამამი, ძალიან მაღალხარისხის არტისტების პროგრამა. დიდ ბრიტანეთს ამ ცნობილ ფესტივალთან ხანგრძლივი ურთიერთობა აკავშირებს. წელს ფესტივალის პროგრამა განსაკუთრებულია, ვინაიდან ბრიტანულ შესანიშნავ ბრიტანულ სპექტაკლებს ის მასპინძლობს, რომლებიც გაიმართება ბრიტანულ სეზონის ფარგლებში. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 2009 წელს ქალაქ თბილისის მერის ინიციატივითა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით დაფუძნდა. 6 ოქტომბერს თბილისის მერიასთან ერთად თბილისობის ფარგლებში წარმოდგენილი იქნება საჰაერო თეატრი, რომელიც აკრობატების საჰაერო შოუა როკ მუსიკის თანხლებით. შოუზე დასწრება თავისუფალია. აღსანიშნავია ისიც, რომ ქართული სპექტაკლების პროგრამისა და Art Market-ის ფარგლებში დედაქალაქს 95 საერთაშორისო სტუმარი ეწვევა. 10 წლის განმავლობაში ბაშიკი თბილისის თეატრალურმა ფესტივალმა 170 საერთაშორისო კომპანიას უმასპინძლა, რომლებსაც სწორედ თბილისის ფესტივალმა გაუხსნა ახალი და დიდი გზა საერთაშორისო აღიარებისკენ.